დიდი ბრიტანეთის მარეგულირებელმა ორგანომ ვიდეო თამაშების ინდუსტრიის უმსხვილესი გარიგების დადასტურების გადაწყვეტილება მიიღო. სწორედ დღეს მარეგულირებელმა Microsoft-ისა და Activision-Blizzard-ის 69 მილიარდიანი გარიგება დაადასტურა და მას მწვანე შუქი აუნთო. მარეგულირებლის განმარტებით გარიგება აღარ არღვევს ანტიმონოპოლიურ კანონმდებლობას და კომპანია Microsoft იძლევა იმის პირობებს, რომ მომდენო 10 წლის განმავლობაში სხვა კომპანიების პლატფორმები შეუფერხებლად შეძლებენ Activision-Blizzard-ის თამაშების სარგებლობას. განსაკუთრებული ყურადღება ამ შემთხვევაში PlayStation-ზე Call of Duty-ის გაშვებას უკავშირდება, რომელიც მოგეხსენებათ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ვიდეო თამაშია. შეგახსენებთ, რომ წლის დასაწყისში ბრიტანულმა მარეგულირებელმა ეს გარიგება თავადვე დაბლოკა. უწყების განმარტებით Microsoft-ის შესყიდვის პოლიტიკა ზღუდავდა კონკურენციას და ბაზარზე მონოპოლიის განვითარებას უწყობდა ხელს, თუმცა მას შემდეგ მხარებს შორის მოლაპარაკებები აქტიურად მიმდინარეობდა და შესყიდვის პირობებიც საერთო ჯამში შეიცვალა. ახლა უკვე მარეგულირებელი აცხადებს, რომ Microsoft-მა ყველა შენიშვნა გაითვალისწინა და სადავო საკითხებიც უკვე რეალურად მოგვარებულია. Microsoft ახლა უკვე აქვს ნებართვა, რომ გარიგება სისრულეში მოიყვანოს და Activision-ის 100%-იანი წილი 69 მილიარდ დოლარად შეიგზინოს. ამ გარიგებით Microsoft-ის gaming პლატფორმა Xbox-ი ისეთ საკულტო თამაშებს მიიღებს, როგორიცაა მაგალითად Call of Duty, World of Warcraft, Diablo, Overwatch, StarCraft და მათ შორის Candy Crush-იც. შეგახსენებთ, რომ Microsoft-ი მსოფლიოს რიგით მეორე უმსხვილესი კომპანია და მისი საბაზრო კაპიტალიზაცია $2.5 ტრილიონ შეადგენს.